Kide ertkhal dilam shudobisa mat vints ekhla shemogvets da ketqvet rom gzeldeba dila kalbaton Marina Kakhiantan ertsat ashemili ar kitkhot aya mafishebis shesakheb. Ეს აფიშები უკვე ისტორია, ასე ვთქვათ. ეს არის 94 წლის სეზონი ბერნარდ ალბას სახლი, რუსთავის ეჭი თქვა მოგცემებად ლორკასი, სადაც ბერნარდას თამაშობდი. პრემიერის აფიშა დაწერებია. მათ ვინც არ იცის, ახლა აუხსნი, ესეთი ტრადიცია არის, როდესაც პრემიერს ითამაშებ აფიშაზე შენი მეგობრები, თაყვანისმცემლები, კოლეგები და მსახიობები, ესე აწერენ ხელს სამახსოვროდ დაგჭეს ეს კაბინეტი. ეს არის თავისუფალი ფიეჩი ჯგუფობა ევროპიდეს მედია, გოჩა კაპანანძის. ეს არის რუსა რუსთაველის თეატრის 97 წელს არის ესე უკვე ძველი აფიშა მარიამ სტუარტი. აქ არის გიას ჩერნოღლე დიამატარაძის პრიზები, არის აფხიხონის ესპანეთის ფესტივალის პრიზია, გერმანიის ფესტივალის ფილმების პრიზებია. ეს ჩემი შვილი ვახტანი ბავშვობაში. აქ არის ჩემი ჟურნალები, ფოტოები, რომელიც სულ ვამბობ, რომ უნდა დავახარისხო და დავალაგო და ვერ მოვახერხე და აი ესეთი სასწაული. ფოტოები გაქვთ ძალიან ლამაზი კიდე დიდოთახში. ეს მეჩიტოვის ფოტოა, ხო? ეს თავი ესე ქონდა ორჯერ. ერთხელ ფილმისთვის ქონდა, მეორე და პირველად. რაღაცა მე ცოტხასიაძე ვიყავი ხოლმე წინა, თმას ვერ ჩვენდი, ვიჭრიდი და ხანდახან ვიპარსავდი. სცენაზე გასვლის წინ თუ გაქვთ რამე ესეთი რიტუალი, რასაც ყოველთვის აკეთებთ? მე ხოთ ისაა, რომ ვიტყვი ძალიან პუნქტუალური ვარ საერთოდ სპექტაკლს, ვიდა რომ 2 საათი დაგრა. ესეც რიტუალია თავისებური, მე მიყვარს სპექტაკლის წინ აბაზანაში შესვლა, ესეც რიტუალია. თითქოს ვიცია ყველაფერს. მიყვარს ნელა გრიმის კეთება, აუცილებლად მე თვითონ იყო. ხო, აუცილებლად. და ერთხელ მოხდა ესეთი ფაქტი, ვიტყვით ნანა ჯორჯაძე გოგო ფილმს იერუსალიმში თამაშობდა ავაროს და მე გადაპარსული ვიყავი და მას ყავდა პირიშარ ჩამოყვანილი თავისი საკუთარი გრინი. და რატომაც იმ ქალბატონს მე უნდა რომ ჩვენთვის გაეკეთებინა გრინი, მას შეიძლება არავის არ გაეკეთებინა, ხოლმე პირიშარის გრინი არ იყო და გაკეთებინა. მაგრამ არა მე თქვი არ გავაკეთებინა. და მე რაღაცა პერიოდი რომ გავიდა და მახსოვს ერთი თვე დამინტერესდი, ძი მომიდა, მაგრამ რას გამიკეთებს მე. და ვიგეთ ხო ხოლმე და აღარ გამი. და პირიშერთან როგორ იყო მუშაობა? ძალიან სასიამოვნო ადამიანია, რაღაცა უცნაურია, მაგრამ არაფერი ისეთი ვარსკვლავური მას არ ჭირდა. საურთიერთოდ კომპლიმენტები უყვარდა, როგორც ჩანს. რაღაც კომპლიმენტებსაც მეუბნებოდა. პირველი სერიოზული როლი თუ გახსოვთ უკვე არა თეატრალურში და არა თქვა საკურსო და სადიპლომო, არამედ უკვე თეატრის სცენაზე. რა თქმა უნდა მახსოვს, მე წარმოვიდგინე, ჩემთვის დღესაც იმ საყვარლეს როლია. მე ვიყავი მაშინ მეოთხე კურსზე, ბატონმა რობიკო არ შემომთავაზა, ის გამდა ლურჯი ცხენები წითელ ფონზე. და ის იყო ჩემი პირველი როლი რუსთავის თეატრის სცენაზე და ჩემი დღემდე ერთ-ერთი საყვარლესი როლი. რამდენი წელია რაც რუსთავის თეატრში? 32. აი თუ გიფიქრეთ ისეთი როლზე, რომელსაც არასდროს არ ითამაშებდით? აი ახალგაზრდა რო ვიყავი, დარწმუნებული ვარ რომ ვიყავი, რომ ჯულიეტას მე არასდროს არ ვითამაშებდი. ოფელიას თუნდაც. აი მე წლები რო გავიდა, ეხლა ფიქრობ რომ ჯულიეტას ვითამაშებდი, მაგრამ ეხლა აღარ. ძალიან მინდოდა ანტიგონის თამაში. ჟანო დარკვის მინდოდა, ხო ხედავ მე ძლიერი ქალი. ძალიან მინდოდა ტოლსტოის კაჭუშა მასლავას თამაში. ძალიან დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ სტუმრად ვიყავით რუსთავის თეატრის მსახიობ ქალბატონ მარინა კახიანთან და მაყურებელს კიდევ დავემშვიდო.